თქვენ იცით, რომ აი ბოლო პერიოდში სინოდის სხდომაზე დახილული იქნა ელექტრონულ ბარათებთან დაკავშირებით, რომლის დროსაც დაპირისპირება იყო სინოდში ძემთავართა შორის, ზოგი თანახმა იყო, რომ ყოფილიყო ეს ბარათები, ზოგი წინააღმდეგობას ეწინააღმდეგებოდა ამას და ასეთ შემთხვევაში შეიქმნა კომისია და კომისიამ იმსჯელა ამ ბარათებთან დაკავშირებით და გადაწყდა, რომ ესე იგი შეიქმნას, მიუმართოს მთავრობას და შეიქმნას ალტერნატიული საბუთები, რომელიც არშიც არ იქნება ჩიპი და არ იქნება რიცხვი 666. და სწორედ ეს არის დიდი წყალობა, მადლობა უფალს, რომ აი ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, მათ შორის მისი უწმინდესობაც დაფასდა აი ამ წინადადებას და ეხლა მზადდება ტექსტი, რომ ჩვენ მიმართოთ ხელისუფლებას, რომ გაითვალისწინონ 95% მართლმადიდებელი ქრისტიანის აზრი ამასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად ჩვენ მოგვეცეს არჩევანის უფლება და არა იძულებით თავს მოგვახვიოთ ელექტრონული ბარათები და აი ასე იცხოვროს ქართველმა ერმა. იმ ფონზე, როდესაც ევროპის წამყვანი ქვეყნები უარს ამბობენ აი ამ ელექტრონულ ბარათებზე, მათ შორის დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია, საბერძნეთი, უკრაინა, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატების 29 შტატიც უარს ამბობს აი ამ ელექტრონულ ბარათებზე. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვთქვით, რომ ნამდვილად ექსპერიმენტებს ატარებენ ჩვენს ქვეყანაში. სურთ, რომ თავს მოგვახმონ აი ესეთი განსაცდელი, რაც ქვია ელექტრონული ბარათები და ამით მანიპულირება, რომ ხალხზე ზეგავლენა იქონიონ და ასე შეავიწროონ ჩვენი წამსი, ჩვენი სათქმულება. და მადლობა უფალს, ეს არის ღვთის წყალობა, ღვთის წყალობა, რომ აი ამ აზრზე დადგა წმინდა სინოდის წევრები. მისმა უწმინდესობამ ისიც იბრძანა, რომ გამოიცეს ბროშურების სახით, რომ მთელ საქართველოში დარიგდეს ეს და ინფორმირებული იყოს მოსახლეობა ამ ელექტრონულ ბარათებთან დაკავშირებით. არა მარტო ID ბარათები, არამედ ბიომეტრიული პასპორტებიც. ისიც უნდა შეიცვალოს და ჩვენ უნდა მოგვეცეს საშუალება, რომ ნებაყოფლობით გამოვხატოთ ჩვენი დამოკიდებულება აი ამ საბუთებისადმი. მერტმა დაგვიცოთ, მერტმა გაგახაროთ. ჩვენ იცით, რომ მისი უწმინდესობა წავძანდა გერმანიაში სამკურნალოდ და ჩემი თხოვნა არის და როცა ვკურთხევათ, რომ გააძლიეროთ როცვები მისი უწმინდესობის ჯანმრთელობისათვის, რომ მე ვაინებოთ, რომ მისმა უწმინდესობამ დიდხანს იცოცხლოს ჩვენი ერის საკეთილდო და ღვთის სადიდებლად. მერტმა გაგახაროთ და მერტმა დაგვიცოთ. ჩვენთან არ.